Aslan Abashidze, რომელიც ქართული ინტერპოლის მიერ ძებნელთა სიაში პირველ ადგილზეა სამშობლოში დაბრუნებას გეგმოს. 9 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოში ჩამოსასვლელად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ყოფილი მეთაურის ოჯახის წევრებიც ემზადებიან. ბათუმის ყოფილი მერი გიორგი აბაშიძე გაზეთ „კვირის პალიტრისთვის“ მიცემულ ინტერვიუში სამომავლო გეგმებზე საუბრისგან თავს იკავებს, თუმცა აცხადებს, რომ პოლიტიკოსის ამპლუაში დაბრუნებას არ აპირებს. ის არც იმას აკონკრეტებს, რა დროით გეგმავს სამშობლოში დარჩენას. Politikis gagoneba agar minda tsudi mogonobebi magzda chemshi tsud assotsiatsias itsvs namdulat ar vapireb raime konkretuli gegmit ar movdivar 9 tselia sakartveloshi ar qopilvar zalyan menatreba ikauroba dghes chamoslis realuri shansi gamichda motivebsa da samokmedo gegmebze naklebat fikrob tumtsa sakartvelos interesebidan gamomdinare chemi chesadzlobebis maksimums qovoltvis gamoviqeneb mogvienebit mamats chamova jer memovdivar ushestmo vinaris magram me iseti danashaule ar chamidenia rom საკუთარ ქვეყანაში ამდენ ხას არ ჩამოვეშვით. ეს წლების განმავლობაში მაწუხებდა და მდგუნავდა. დღეს ცხოვრების ხალიცი დამიბრუნდა, რადგან საქართველოში ჩამოსვლის შანსი გამიჩნდა. Aslan Abashidzem, რომელსაც საქართველოში ქონების ნაწილი ჩამოერთვა ბათუმი ვარდების რევოლუციის შემდეგ დატოვა. 2007 წლის 22 იანვარს ბათუმის საქალაქო სასამართლომ მას 15 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროების სასარგებლოდ კი 98.229.530 ლარის გადახდა დაეკისრა. სისხლის სამართლის საქმე Aslan Abashidzis მიმართ 2004 წლის 15 მაისს აღიძრა. 2005 წლის 15 ნოემბერს კი ოზურგეთის რაიონის სოფელ ჭანიეთში ჩოლოქის გამშვებ პუნქტზე ხიდის აფეთქების ფაქტთან დაკავშირებით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მეთაურის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცა. Aslan Abashidzes ბრალი წაყენებული აქვს მისი მოადგილის ნოდარ იმნაძის განზრახ მკვლელობის ფაქტთან დაკავშირებითაც. ასევე 1990-იანი წლების დასაწყისში დანაშაულებრივი მიზნებისთვის უკანონო შეიარაღებული ფორმირების შექმნა ხელმძღვანელობაში და ქობულეთის რაიონის დაბა ჩაქვში დასასვენებელი სახლის ოაზისის მიმდებარე ტერიტორიაზე ზღვის სანაპირო ზოლის დანაღვის ქეკუთისა და ჩოლოქის ხიდების აფეთქების საქმეებზე. ყველა საქმე ერთ წარმოებადაა გაერთიანებული და მათი განხილვები ბათუმის საქალაქო სასამართლოში ჯერ კიდევ გრძელდება. Aslan Abashidzes ადვოკატი ლევან სამუშია ირწმუნება, რომ პროკურატურას მტკიცებულებები არ გააჩნია. ბრალდების მხარეს ვერანაირი მტკიცებულება, რა აქვს წარმოდგენილი იმის დასადასტურებლად, რომ რაიმე სახის დანაშაული ჩაედინა ბატონმა ასლანმა, მეტის ათეულობით მოწმეა დაკითხული და უარამ მტკიცებულება სასამართლოს თხოვნაზე გამოკვლეული და მე ვფლი, რომ ამ პირობებში სამართლიანი სასამართლოს პირობებში აქ გამომართლებელი განაჩენი უნდა გამოვიდეს, ხოლო ჩამოსვლას რაც შეეხება, მე ჩამოსვლასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ გამოაჩნია ბატონი. იმ შემთხვევაში თუ Aslan Abashidze საქართველოს საზღვარს გადმოკვეთს, საქართველოს პროკურატურაში ამბობენ, რომ კანონის მოთხოვნით მას დააკავებენ. კბილაშვილის უწყების პოზიციას ეთანხმება მართველი კოალიცია. პროკურატურამ გააკეთა განმარტება, რომ თუ Aslan Abashidze საქართველოში ჩამოვა, იგი იქნება დაკავებული. დღეს არის ესეთი რეჟიმში Aslan Abashidze და მე მეთანხმები მათ, თუ იგი ჩამოვა და გადაწყვეტს, რომ ჩამოვიდეს საქართველოში, იგი იქნება დაკავებული. საგაზეთო ინტერვიუში Aslan Abashidzes შვილი პოლიტიკურ სიმპათიებზე საუბრობს. გიორგი აბაშიძე ბიძინა ივანიშვილისადმი დადებითად არის განწყობილი და სჯერა, რომ პრემიერ-მინისტრი საქართველოსთვის ყველაფერს გააკეთებს. ის აჭარის რევოლუციის პერიოდსაც იხსენებს და ყვება, თუ როგორ სთავაზობდნენ მას ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები Aslan Abashidzes გადადგომის შემთხვევაში მისი პოსტის დაკავებას. ყოფილ მართულ გუნდში აბაშიძეების გადაწყვეტილების კომენტირებას საჭიროდ არ მიიჩნევენ და რევოლუციამდელ აჭარას დღევანდელს ატარებენ. ეს ხო დახურული ზონა, განუვითარებელი ზონა, თქვენ ახ შეგიძლიათ ნახოთ დღევანდელი აჭარა, რომელიც არის ერთ-ერთი ცენტრი საქართველოს ყველაზე განვითარებული, ყველაზე განვითარებული ცენტრი საქართველოს, ადგილი სადაც უფრო ყველაზე მეტი ტურისტი ჩადის საქართველოში. ანუ ეს განსხვავება იმდენ კაფეა, რომ ყველას Aslan Abashidzes მისი ასე თქვა ჯგუფი შეფასება ძალიან მარტივი, ხო ადამიანი, რომელიც მოქმედებდა ქვეყნის წინააღმდეგ, მოქმედებდა საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ, საკუთარი ინტერესების ასარგებლად. მეგობრობის გამო Aslan Abashidzes გადაწყვეტილების კომენტირება უჭირს შალვა ნათელაშვილს, თუმცა ლეიბორისტული პარტიის ლიდერი წლების წინ განვითარებულ მოვლენებში თავად აბაშიძის ბრალეულობას ხედავს. ეხლა მე და Aslan Abashidzes განსაკუთრებით მის ოჯახს გვაკავშირებს მეგობრული ურთიერთობა. ამდენად ჩემთვის ძალიან უხერხული იქნება ამ თემაზე კომენტარის გაკეთება.
მე საერთოდ ვთვლი, რომ რაც დაემართა საქართველოს და რაც დაემართა თვითონ ასლან აბაშიძეს, ბევრწილად ეს არის ასლან აბაშიძის ბრალი. ჯერჯერობით უცნობია, როდის ჩამოვა აბაშიძეების ოჯახი საქართველოში, ასევე უცნობია, თუ რატომ ჭიანურდება აჭარის მთავრობის ყოფილი მეთაურის მიერ სტრასბურგში შეტანილი სარჩელის განხილვა. როგორც გიორგი აბაშიძე ამბობს, ოჯახმა ქართული სასამართლოს განაჩენი ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში გაასაჩივრა, თუმცა 7 წელია საქმეზე მოკლევა არ დაწყებულა. ის არ გამორიცხავს, რომ ამის მიზეზი საქართველოს ყოფილი ხელისუფლების მხრიდან განხორციელებული ზეწოლა იყოს.